დღევანდელი ჩვენი გადაცემა წალკის ეპარქიას დაეთმობა, რომელიც 2013 წელს მანგლისისა და თეთრიწყაროს ეპარქიას გამოეყო. ამ ეპარქიაში მოღვაწე საეკლესიო მსახურთა წარსული და თვით ეპარქიის ტაძართა ისტორია აფხაზეთთან არის დაკავშირებული. ჩვენ ეპარქიაში არის 40 სოფელი და ერთი დაბა წალკა. შედის წალკის რაიონი. Და ყველა სოფელში არის ტაძრები. ერთი, ორი მინიმუმ და ავრალნოში, სოფელ ავრალნოში 18 სალოცავია. ჩვენ ეპარქიაში არის უძველესი ტაძრები, 9, 10, 11 საუკუნიდან. და უკვე 19 და 20 საუკუნეში შემოდის ამ რეგიონში ბერძნული მოსახლეობა. და იქ სადაც იყო ქართული ნატაძრალი ან ტაძარი, იქ აშენდა ბერძნული ტაძრები. ეხლა ჩვენ ეპარქიაში საკათედრო ტაძარი არის ბერძნების მიერ აშენებული ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარი. წელს იქნება პატარა იუბილეი, 100 წლის თავია ჩვენი ტაძრისა, საკათედრო ტაძრისა. შეიძლება ასე ვთქვათ, რომ სულიერი კავშირი არის წალკის და სოხუმის საკათედრო ტაძრებით. იმიტომ რომ სოხუმში იგივე არქიტექტურის, იგივე ასე ვთქვათ, ბერძნები ამ მშენებლების აშენდა 1915 წელს სოხუმში საკათედრო ტაძარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების სახელობის. და შეიძლება ასე ვთქვათ, სულიერი კავშირი არსებობს წალკას და სოხუმის შორის. საკათედრო ტაძარი აშენდა ახლოს, უძველეს ქართულ ტაძართან ახლოს. ეს ტაძარი არის მეცხრე საუკუნის უძველესი ტაძარი და იქ ალბათ იქნებოდა დიდი მონასტერი, მამათა მონასტერი. მინდა გითხრათ, რომ ამ ტაძარში მოღვაწეობდა ცნობილი მამა დიმიტრი, ეხლა სხიარქიმანდრიტის საბა, რომელიც ეხლა უკვე თბილისში მოღვაწეობს. წელს შეიძლება ასეთი პატარა საჩუქარი გამოგიგზავნა უფალმა. წალკაში დაიბადა დელმონაზონი გიორგი კარსლიდისი, რომელიც მერე მოღვაწეობდა აფხაზეთში, კერძოდ დრანდის მამათა მონასტერში. მერე რევოლუციის დროს, როცა დაიწყო დევნა, გადავიდა საბერძნეთში და იქ დაარსა დრამაში, ქალაქ დრამაში მონასტერი. მერე გარდაიცვალა და უკვე 5 წელია კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ შერაცხა ეს ადამიანი წმინდანად და წელს ჩამობრძანდება მისი წმინდანაწელები საქართველოში და ჩვენ ეპარქიაში, სადაც ის დაიბადა. ვახუშტი ბატონიშვილი ამ ადგილს ვარდის უბნად მოიხსენიებს. მოდი ვნახეს ქვემოთ არს მონასტერი უგუმბათო, მშვენიერ ალაქს. მის ქვემოთ, სადაც ქციას კლდეისის ხევის წყალი ერთვის, რომელიც საწყის ბენდერის მთაზე იღებს. ისტორიულ ქვემო ქართლში, დმანისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, დმანისიდან 48-49 კილომეტრის დაშორებით დგას ბედიანის ღვთისმშობლის შობის სახელობის სამნავიანი ბაზილიკა, რომელიც შუა საუკუნეებში აღუმართავს ჩვენს წინაპარს. ძეგლი აერთიანებს ღვთისმშობლის მიძინების, ხარებისა და ივერიის ღვთისმშობლის ტაძრებს. მიტროპოლიტ ანანიას კვლევებზე დაყრდნობით, ბედიის მონასტრიდან ჩამოსულმა ბერებმა ბედიაში მონასტრულ ცხოვრებას საფუძველი ჩაუყარეს. ყველაზე ასე ვთქვათ, ნათელი წერტილი ჩვენ ეპარქიაში არის ეს დედათა მონასტერი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის. და აქ უკვე 20 წელი მოღვაწეობენ დედები. აქ საოცარი ადგილია. წმინდა გადმოცემით ეს მონასტერი დაარსდა 19 საუკუნეში ბედიის
დიდი ბედის მამათა მონასტრის ასე ვთქვათ მეტოქიონი იყო. Და ბედია და ბედიანი ასეთი სულიერი კავშირით დღეს ბევედრებით ღმერთს რომ წმინდა მამების დედების ლოცვით დაბრუნდეთ ბედიანიდან ბედიამდე და დავიბრუნოთ ჩვენი აფხაზეთი და სამაჩაბლოს მიწა-წყალი. ბედიანის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სტავროპეგიალური მონასტერი 1997 წლის 17 ივნისს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთის და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დაარსდა. მონასტრის დაარსება მოხდა ასე. ფსიქიატრიული ხელმძღვანელობის თხოვნით უწმინდესმა და უნეტარესმა თბილისის ფერისცვალების იღუმენიას დედა მარიამს დაავალა ბედიანში დედების წარმოგზავნა. მაშინ მარტყოფის დედათა მონასტრის იღუმენიაც იყო დედა მარიამი და იქიდან წამოიყვანა დედები მონაზონი ანტონინა და მორჩილი მანანა. დღეს უკვე იღუმენია ანტონინა რუხაძე მონასტრის წინამძღვარი და მონაზონი აგნია თუნიაშვილი. ტაძარი მოულელი დახვდათ, ნახევრად მიწაში ჩაფლული საცხოვრებელიც არ არსებობდა და დედები ტაძრის გვერდით მცხოვრებმა ბერძნების ოჯახმა მოხუცმა ცოლ-ქმარმა შეიფარა. ასეთ პირობებში დაიწყეს მონასტრული ცხოვრება. ცოტა ხანში მესამე წევრიც შემოემატათ მონაზონის სალომე მურცხვალაძე. დედებმა დიდი შრომა გაწიეს, რათა ეს წმინდა ადგილი წალკოტად ექციათ. არქეოლოგიური გათხრების შედეგად საკურთხეველში აღმოჩნდა სამარხი. ასევე ქვაჯვარის ძირი, რომელიც შემდგომში აღადგინეს. მონასტრის დაარსება, ანუ მონასტრის აღდგენა უბრალოდ მოხდა ფსიქიატრიული საავადმყოფოს დირექციის ინიციატივით 1997 წელს. მაშინ დირექტორი იყო სოხუმიდან წამოსული ექიმი, ფსიქიატრი ვახტანგ გოგინავა, რომელიც მისული იყო უწმინდესთან და მისი თხოვნით უწმინდეს ლოცვა-კურთხევით აქ ორი მონაზონი გამოუშვეს მარტყოფის დედათა მონასტრიდან და თანდათანობით მოხდა მონასტრის აღდგენა. პირველი სასულიერო პირებიც აფხაზეთიდან იყვნენ: იღუმენი ელისე, მონაზონი დანიელი, იღუმენი ზაბულონი და მეც აფხაზეთიდან გახლავარ და ჩვენი ეპარქიის ღვთამთავარი მეუფე გრიგოლი კაციაც აფხაზეთიდან ბრძანდება და რაღაც სიმბოლურად უკავშირდება ამ ბედიანის მონასტერი აფხაზეთს. დედების ჩამოსვლიდან წლინახევრის შემდეგ ფსიქიატრიულის დირექტორმა ბატონმა ვახტანგ გოგინავამ და მისმა ძმამ კონსტანტინემ დედებს ფინური ხის ორსართულიანი საცხოვრებელი სახლი ჩაუდგეს ტაძრის ზედა მხარეს. მონასტრის წევრების რიცხვი უფრო გაიზარდა. აღსანიშნავია დედების მზრუნველობა ფსიქიატრიული საავადმყოფოში ცხოვრებ ავადმყოფებზე. თვეში ერთხელ და დიდ დღესასწაულებზე დედები მიდიოდნენ საავადმყოფოში და შეეწეოდნენ ავადმყოფებს, როგორც სულიერად, ასევე მატერიალურადაც. ისინიც ამოდიოდნენ ტაძარში და ხდებოდა მათი დაპურება, რაც დღემდე გრძელდება. 2010 წელს ბატონი არჩილ გეგენავას დახმარებით მოხდა სატრაპეზოს სამრეკლოსა და გალავნის ნაწილის ძველ ნანგრევებზე აღდგენა. ეხლა სწორედ ამ სატრაპეზოში ვიმყოფებით. იღუმენი ანტონინას ხელმძღვანელობით ამჟამად მონასტერში 18 დედა მოღვაწეობს. დედები უძღვებიან მეურნეობას, მეფუტკრეობას. ტრადიციული ორნამენტებით ასრულებენ ნაქარგობებს, ქარგავენ გარდამოხსნებს და სუფრებს. ასევე ქსოვენ სამაჯურებს, ქისებს, რომლებიც იყიდება როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც.
ძველად აქ იყო მარტო მონასტრის ტერიტორია და აქ შეიძლება ვთქვა დიდი ლავრა იყო. ეს ადგილი არის სავსე ტაძრებით, კელიებით. Შემორჩა მარტო ორი ტაძარი. ეს ყოლა წმინდა ღვთისმშობლის და ქვემოთ პატარა წმინდა გიორგის სახელობის. დღეს ისეთი მადლიანი ადგილი არის, რომ აქ მონასტერთან არსებობს ახლოს ფსიქიატრული დისპანსერი და ბავშთა სახლი. ფსიქიატრულ დისპანსერში საბჭოთა კავშირის დროს აქ კურნალობდა 1000-მდე პაციენტი და ეხლა არის 150 პაციენტი. და ძირითადად არიან ქართველები და ამსარებლები და პატრიარქის ლოცვა კურთხევით შარშან აშენდა პატარა ეკლესია წმინდა პანტელეიმონ მკურნალის სახელობის, სადაც ჩვენ ლოცულობთ და ვაზიარებთ ჩვენ პაციენტებს. 2013 წელს წმინდა გიორგის სახელობის მე-11 საუკუნის ტაძარს რესტავრაცია ჩაუტარდა. აღადგინეს გალავანიც. სარემონტო სამუშაოების დროს აქ აღმოჩენილი იყო ქვევრები, რომლის ნარჩენებიც შემორჩენილი არის ტაძრის უკანა მხარეს. ეს ტაძარი არის წმინდა გიორგის სახელობის, აქ წირვები ტარდება გიორგობას წელიწადში ორჯერ, 23 ნოემბერს და 6 მაისს. მოსახლეობა ამ სოფელში დაახლოებით 40 კომბლი ცხოვრობს, აქედან უმრავლესობა ქართველები არიან, ძირითადად შერეული მოსახლეობა არის და მრევლიც შედგება ქართველებისაგან ძირითადად, თუმცა არიან ბერძნებიც და არიან სომხებიც. ჩვენი მეუფე გრიგოლი ძალიან კეთილშობილი ადამიანი არის. მისი ლოცვა კურთხევით, მისი მონდომებით მოხდა ფსიქიატრულ საავადმყოფოში წმინდა პანტელეიმონ მკურნალის სახელობის ტაძრის აშენება, სადაც თვეში ერთხელ ტარდება წირვალოცვა და იქ ვაზიარებთ ავადმყოფებს. და თანდათანობით ხდება ეპარქიის გამოცოცხლება, მეუფეს აქვს უამრავი კარგი გეგმა და მადლობა ღმერთს, ეს გეგმები ღვთისმსახურების შემწეობით ნელ-ნელა ხორციელდება. ახალი სასულიერო პირების კურთხევა მოხდა და ეს პროცესი მიდის თანდათანობით ღვთისმსახურებით ხდება ეპარქიის აღმავლობა და წინსვლა, მრევლის მატულობს ღვთისმსახურებით. როგორც პატრიარქი გვასწავლის, როგორც გვეუბნება მოწყალებითა უფლისათა ყოველ წმინდა ღვთისმშობელო და ყოველ წმინდანო დაგვიბრუნეთ აფხაზეთი და სამაჩაბლო. როგორც გითხარით, რომ არის ასეთი სულიერი კავშირი სოხუმი, წალკა, ბედია, ბედიანი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ახლოს არის ეს დრო, როცა ჩვენ მშვიდობით დაბრუნდებით და როცა ჩვენ პატრიარქთან ერთად და ჩვენ აფხაზ და ოს ძმებთან ერთად აღვავლენთ ლოცვას და ვადიდებთ ყოვლადწმინდა სამებას და ერთად ვიზრუნთ იმაზე, რომ ჩვენი ახალგაზრდობა გაიზარდოს სიყვარულში, თანდაბლობაში, მოთმინებაში და სიხარულში. ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაში წმინდა ნინოს ვაზის რტოებისგან შექმნილი ჯვარი აერთიანებს ქართველი ერისთვის ყველაზე მნიშვნელოვან მამულის, ენისა და სარწმუნოების სიმბოლოებს. სწორედ ამ ჯვარის ძალითა და უფლისწყალობით მოხდება ქართველი კაცის დაბრუნება ბედიანიდან ბედიამდე.